გამარჯობა. ალბათ ყველას მოგეხსენებათ, რომ 19 მარტს გოგამ კარიერის ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი ჩაატარა და დააფიქსირა კიდეც თავისი საუკეთესო მაჩვენებელი კულებში. 23 კულა ჰიუსტონ როკეტსის წინააღმდეგ. ალბათ მატჩი ან ჰაილაიტები მაინც უკვე ვერ მანახეთ. სრულდა ჯეოფილ რუმზეც გამოხმაურებოდი ამ მარტს, ალბათ ძალიან დაგვაგვიანდა, თუმცა როგორც იტყვიან, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. თავდაპირველად იგეგმებოდა 5 საუკეთესო საკვანძო ეპიზოდის დეტალური გარჩევა, თუმცა მატჩი სრულად ნახვისას გამოიკვეთა, რომ ასეთი ეპიზოდები ძირითადად მატჩის მიწურულს იყო, ასე რომ გადავწყვიტე რომ გავარჩიოთ შეხვედრის უკანასკნელი 3 წუთი, ყველა ისეთი ეპიზოდი ამ მონაკვეთიდან, რომელშიც გოგა გარკვეულწილად მაინც მონაწილეობდა. ჯერ აუცილებლად უნდა შევაჯამოთ იქამდე გამოვლილი შეხვედრა. პეისერსი მატჩის ძირითადი ნაწილი აგებდა, თუმცა მეოთხე-მეოთხეში დაკაჩა და ბითაძის პარკეტზე დაბრუნებისას აგებს გუნდი მხოლოდ 4 ქულას. ამ მომენტისთვის გოგას უკვე აქვს 19 ქულა და ძალიან წარმატებული მატჩი, თუმცა უნდა ითქვას, რომ მის პერსონალურ მეტოქესაც, კრისტიან უცსაც, ძალიან მაგარი მატჩი აქვს. უც გოგას წინააღმდეგაც ჰქონდა კარგი ეპიზოდები და საბოლოოდ დაასრულა კიდეც მატჩი 32 ქულით. თუმცა მატჩის დასრულებამდე 2 წუთითა და 54 წამით ადრე, როცა კარლაილი ბითაძე საბრუნებს პარკეტზე, მას აქვს კონკრეტული გეგმა, როგორ უნდა გაანეიტრალოს უდი და სასრულო შედეგი დაასრულოს მატჩი. მაშასე უყუროთ და ვნახოთ. გოგას გამოსვლისას ჰალიბარტონმა მოათავსა საჯარი მოები და იერიშზე გადმოდის უკვე ჰიუსტონი. მივაქციოთ ყურადღება, რომ ბითაძე არ მეურვეოდ ვუდს, მიუხედავად იმისა, რომ სწორედ ეს ორი მოთამაშე არიან ნომინალური ცენტრები თავთავიან გუნდებში. ამის ნაცვლად გოგა იყვანს ჯეიშონ ტეიტს, რომელიც კუთხეში გადის და სივრცეს უთავისუფლებს თანაგუნდელებს. მიუხედავად ამისა, გოგა მაინც ეხმარება თავის გუნდს მეტოქის პიკენროლისას. აირის ჰალიბარტონმა უნდა გაჭრას დისტანცია პერიმეტრის ორ მოთამაშეს შორის. ჰალიბარტონი აქიჩევს კუთხეში მდგომ ჯეიშონ ტეიტს, რადგანაც ეს პასი უფრო მარტივი გასაკეთებელია პორტერისთვის, თუმცა ძალიან კარგი რელოკაცია პერიმეტრზე ჯეილენ გრინისგან და შევაქოთ პორტერიც, რომელმაც გააკეთა უფრო რთული, მაგრამ უფრო სწორი გადაცემა და კარგ საშუალო პოზიციაზე დატოვა გრინი. გრინმა სამიანი გააფუჭა, თუმცა თავადვე მოხსნა შორი ასხლეტიდან და ამ ბურთის მოთავსება უკვე აღარ გასჭირვებია. პირადად ბითაძისთვის ალბათ მაინც ნეიტრალური და არა უარყოფითი ეპიზოდი, თუმცა შევაქოთ როკეტსი, რომ კარგად გამოიყენეს ქართველი ცენტრის დაცვითი როტაცია. პეისერსის საპასუხო შეტევაში გოგას უშუალოდ არ მიუღია მონაწილეობა, თუმცა შევნიშნოთ, რა კარგი პოზიცია აქვს აქ ბითაძეს ჰალიბარტონის როლის შემდგომ. ბურთი ჩავარდა, თუმცა აცილების შემთხვევაში მოხსნის კარგი შანსი ექნებოდა გოგას. რამდენიმე ეპიზოდის შემდგომ ასეთივე მოქმედება მატჩის საკვანძო ეპიზოდი აღმოჩნდება. როკეტსის შეტევაში ისევ პორტერს გადმოაქვს ბურთი, ეს შეტევა უფრო ნელა ვითარდება და აქ უფრო კარგად იკვეთება პეისერსის დაცვითი სქემა. გოგა არც აქ არ იყვანს მეტოქის ცენტრ ვუდს. ჩვენ მსგავსი ეპიზოდი გავარჩიეთ უკვე პელიკანსთან შეხვედრაშიც. იქ კავლაიუმა სცადა, რომ გოგა მეტოქის პიკენროლ კომბინაციის დროს დაემალა. აქ სავარაუდოდ არ უნდა, რომ ვუდს მისცეს იზოლაცია გოგას წინააღმდეგ, რადგან არაერთხელ ასეთი ეპიზოდი ჰიუსტონის ცენტრმა თავისთვის წარმატებით დაამთავრა. საბოლოოდ პერიმეტრზე გრინს რისეტი შერჩა დამცველად უდის გრინის შემდეგ და მაშინვე შეუტია. გოგას გადავიდა დაზღვევაზე, თუმცა ბოლომდე აგრესიული როტაცია აქ არ გაუკეთებია და გრინმა ზედიზედ მეორე რთული ლეიაფი ჩააგდო. ინდიანას იერიში გვაქვს პიკენროლი ბროგდონისა და გოგას შესრულებით. ბითაძის ბლოკმა საკმარისი დისტანცია მისცა ბროგდონს, რომელმაც დაუყოვნებლივ შეუტია ვუდს. ვერ ვიტყვით, რომ ბროგდონმა იდეალური სიტუაცია შეიქმნა, თუმცა ძალიან რთული ლეიაფი კი ჩააგდო ნამდვილად. ედგვარის სკრინ ასისტი გოგასგან, თუმცა ვაღიაროთ, აქ მთავარი საქმე გააკეთა ბროგდონმა. იდეა უფრო ნელ ტემპში ჰიუსტონისგან შეტევა, როკეტს აქ უკვე დროს გაჰყავს. ეგრეთ წოდებული ჰორნ განლაგება აქ ჰიუსტონის შესრულებით. გოგა იჭერს კლავ ტეიტს, რომელიც კლავ კუთხეშია. ჩანს, რომ პორტერს უნდა პიკენროლის თამაში ვუდთან, თუმცა ბრისეტის აქტიური დასვის წყალობით ეს არ გამოვა. საბოლოოდ მოხდება გასვლა და დროც უკვე იწურება. პორტერს უწევს რთული სამიანი შესრულება და საერთოდ ფარსა აცილებს. 24 წამის წესი ირღვევა ამ ეპიზოდში. ჩვენი მთავარი ყურადღება ისევ გოგაზე. უნდა ითქვას, რომ ამ ეპიზოდში გოგას გვენდებოდა პირდაპირ რეზულტატი არ მოუტანია, თუმცა მწვრთნელი ყოველთვის ხედავს სწორმოქმედებას უმნიშვნელო ეპიზოდებშიც კი. ესეც ერთ-ერთი მათგანია. შეტევის ძირითად ნაწილს გოგა ატარებს თავის კაცზე კუთხეში, თუმცა როგორც კი ბრისელი და ჰალიბარტონი გაცვლიან თავიანთ კაცებს, ჰიუსტონს ერთგვარი მის მატჩი ექმნება, რადგან უდი ჰალიბარტონზე ბევრად მაღალი და ძლიერია. გოგა მაშინვე იწევს ცენტრისკენ და ჰალიბარტონს უყვირის, რომ მის კაცზე გადავიდეს. ეს არის გავრცელებული გაცვლა NBA-ში, რომელსაც ჰქვია სკრამ სუიჩ. დაცვითი გუნდის რომელიმე მაღალი ცდილობს აღმოაჩინოს, სად აქვს მეტოქე სიმაღლეში უპირატესობა და უბრუნო ზონაში მოახდინოს გაცვლა. ამ ეპიზოდის წაკითხვა ჰალიბარტონმა ცოტათ დააგვიანა, თუმცა გოგამ გაიაზრა, რომ დროის ამოწურვის გამო პორტერს როლა მოუწევდა და საბოლოოდ სრულად გადაერთო ვუძე. ბურთი ყველაფერს ასწრდა და დაიღო 24 წამის წესი, თუმცა ჩანდა, რომ ამ ეპიზოდში ქართველი ცენტრი მოხსნა შეძლებდა.
შემდეგ ეპიზოდში გოგა შეტევაში აქტიურადაა დაინტეგრირებული. ავიდან მითაზე pin down screen-ს უყენებს უბუტო body heals. თავადაც ხედავთ როგორ უჭირს ამ screen-ზე ორიენტირება Garrison Metius. ჰილმა მაშინვე შეუტია და Tay-ის მასე მოუწია სრულად გადართვა. გოგას როული ფარისკენ. ჰილდის პასმა არ დააგვიანა და ეფექტური slim dunk და end one გოგა შესრულდა. Pacers-მა კვლავ მარტივი ორსმიანი კომბინაცია შეასრულა, ოღონდ ამჯერად ნამდვილად მითაზე იყო ეპიზოდის მთავარი შემოქმედი. გასანადო მხოლოდ ისაა, რომ გოგამ ჯარიმა ვეღარ ჩააგდო. შემდგომ დაცვით ეპიზოდში როკეცი კვლავ პიკ ენ როლს თამაშობს და ბრისეზე გასვლის შემდეგ გრინი ფარს უტევს. როგა დაზღვევაზეა და წინა რამდენიმე ეპიზოდის გათვალისწინებით აქ უფრთხის გრინის დრაივს. ამის გამო ბითაც ცოტა ადრე ხდება და სწორ პასს აკეთებს გრინი უძზე. მიუხედავად ნაადრევი აწევისა, გოგა მთელი თავის კოორდინაცია გამოიყენა, რათა უდისთვის დრო დაეკარგვინებინა. უძს ფამფეიკის შემდეგ უკვე ბრისეტმა შეუშალა ხელი, საბოლოოდ მას 11 ნაბიჯების გადადგმა მოუწია და გარმენი დაფიქსირდა. ლეანობაში ნამდვილად არ იყო გოგას საუკეთესო დაცვითი ეპიზოდი დღევანდელი ვიდეოდან, თუმცა გამარჯვებულებს არასამართლია. Pacers-ი შემდეგი შეტევის დასაწყისი ძალიან ახლოს წინას. გოგა ისე მსგავს spin down screen-ს უყენებს Hills. ამჯერად თავს იცავს Josh Christopher-ი, რომელმაც ბევრად კარგი ნავიგაცია მოახდინა screen-ზე ვიდრე წინა ეპიზოდში Matthews-მა. ინდიანა უხერხულად ისროლა და ფარზე წავიდა ძირითადი ბრძოლა. ცენტრების პირველი ინსტინქტი არის ხოლმე აქ ფარისკენ წასვლა, თუმცა ბითაზე სწორად ამჩნევს, რომ Hills პერიმეტრზე გასატანი თავისუფალი პასი არ აქვს და სწორად ამ ზონას ავსებს. სადაც მიიღებს კიდეს მულს და მაშინვე ჰალიბარტონს დაწვის. რამდენიმე ეპიზოდის წინ თხოვეთ ყურადღება მიგექციათ გოგას პოზიციონირებისთვის ინდიანას როლისას. ამას სწორედ ახლა იჩინა თავი და ბითაზე მნიშვნელოვანესი ბურთი მოხსნა და კიდევ ერთი ენდუან შეასრულა. შეიძლება ითქვას, რომ ამ შეტევამ გადაწყვიტა მატჩის ბედი და გოგას ემოციები აქ სრულიად გასაგებია. ლოგდონის როლისას გოგა დგას უსტად პარკვეშ, ბეისლაინთან ახლო პოზიცია აქვს დაკავებული. შემდეგ ზურგს უყენებს პორტერს და ფიზიკური ძალით გასწევს, რითიც გაიუმჯობესებს პოზიციას და მოხსნის მატჩის უმნიშვნელოვანეს ბურთს. ამ მოძრაობას ჰქვია ვეჯ და ერთ-ერთი საკვანძო ატრიბუტია მოთამაშეთა ოფენსივ რიბაუნდინგ რეპერტუარში. კარგია, რომ ქართველი ცენტრი ამასაც კარგად ფლობს. წინა ეპიზოდის მსგავსად ბითაზე მაქას გააფუჭა საჯარიმო და მოხსნის მცდელობისას დაჯარიმდა. ამის შემდეგ სათადარიგოთას კამზე დაჯდა და აღარც უთამაშია. ეს რა თქმა უნდა დასანანია, თუმცა ამ ეტაპზე საკმაოდ გაკეთებული იყო და ინდიანა მიიყვანა კიდეც შეხვედრა გამარჯვებამდე. ის ფაქტი, რომ გოგას ამ მომენტში ასეთი განგრძობითი კადრით გვიჩვენებდნენ, შეტევაში ჯარიმით კი არა, იმით იყო განპირობებული, რომ გოგამ უმნიშვნელოვანესი მოხსნა განახორციელა მატჩში და გუნდი ფინიშამდე 20 წამით კადრე წინ გაიყო. რეალობაში შესანიშნავი მატჩი, დამსახურებული MVP ამ შეხვედრისა და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი გოგას კარიერაში ამ შეხვედრამ და კონკრეტულად აი ამ ქმედებებმა, რომლებიც გავარჩიეთ, შეიძლება მას უფრო მეტი სათამაშო დრო მოუტანოს და კიდევ უფრო ჩინად გამოხაროს ქართველი გულშემატკივარი. წარმატებები ბითაცეს.